Քրիստիանդემოკრატიული პარტიის წევრი და ვაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნინო გურიელი 27 აგვისტოს სტამბულში მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადაზე გაემგზავრება. იგი საქართველოს საჭადრაკო ნაკრების კაპიტანია. დღეს გამართულ ბრიფინგზე ლევან ვეფხვაძემ და ინგა გრიგოლიამ პარტიის წევრს წარმატება უსურვეს. ვაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოში 9 სექტემბერს დაბრუნდება და წინა საარჩევნო კამპანიაში კვლავ აქტიურად ჩაებნება. Nu am putut, albatul nu, dar spune Bulvarov, va găsi tavis moțina unde gheți, da, așa nu te-ți, da, ai să fiți armate în septembrie, e cineva, albatul nu, nu sați, da, ce ești gunța. Nebismieri partia ina trebda, nebismieri politicuri gundi, eu ți nebeb dar acolo, da, i se tiți armate bule, i se ti hirseule, cartueli eristuis, i se ti saquareli candidati, rogoricaris, albatul nino burieli, cueni cuecani siama, e da, efteti, colaze magari adamiani, amitome var bednieri, rodres, nino burieli, aristore, ce ești gunci, ვენი მაჟორიტარობის კანდიდატი არის ვაკეში. სოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, სადაც მე კაპიტანი ვარ, ვეცდები რომ მედლების გარეშე არ დაბრუნდეს ჩვენი გუნდი, გააჩნია რასინჯის მედალით დაუბრუნდებით. Ძალიან დიდი მადლობა, მინდა ჩემ გუნდს უთხრა ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულთვილი გაცილებისთვის.